გამარჯობა. BMG TV-ს წერტილის როა, მე ვარ BMG-ს მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის გადაწყვეტილებებს გავაანალიზებთ შემდეგი ნახევარი საათის განმავლობაში, მაგრამ იქამდე ფინანსური სტაბილურობის ის 4 მთავარი რისკი მინდა გაგაცნოთ, რომელიც ეროვნული ბანკის მიერ მომზადებულ ანგარიშში მოხვდა. ყველაზე მთავარი რისკისების აზრით არის რუსეთ-უკრაინის ომის დახანგრძლივებისა და გეოპოლიტიკური კონფლიქტის შესაძლო ესკალაციის რისკები. შემდეგ მოდის ინფლაციის სიხისტის შემთხვევაში გლობალურად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის გახანგრძლივებით გამოწვეული რისკები. ცების შეფასებითვე ომის შედეგად ქვეყანაში მიგრაციის ზრდასთან ერთად საყურადღებოა უძრავი ქონების ფირის ფასების დინამიკა და ამ სექტორში ამ მიმართულებით დაგროვებული რისკები. ფინანსური სტაბილურობის რისკებს შორის ასევე მოხვდა რეგიონის ქვეყნებში მაკროეკონომიკური პირობების გაუარესებით გამოწვეული რისკები. რაც შეეხება ფინანსური სტაბილურობის კომიტეტზე დღეს მიღებულ გადაწყვეტილებებს, 1 ნოემბრიდან არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების ვადიანობა ისევ 4 წლამდე გაიზრდება, ახლა 3 წელია, ასეა ბოლო 1 წლის განმავლობაში. ასევე 2024 წლის 1 იანვრიდან ლარში შემოსავლის მქონე მოქალაქეებისთვის და იურიდიული პირებისთვის სავალუტო სესხის აღება მკაცრდება. კერძოდ, თუ დღეს 200.000 ლარამდე სესხების მხოლოდ ლარში აღების საშუალება გვაქვს, ვისაც ლარში გვაქვს შემოსავალი, შემდეგი წლის იანვრიდან ეს ზღვარი 300.000 ლარამდე იზრდება. მაგრამ მეორე მხრივ, იმ ფიზიკური პირებისთვის და ბიზნესებისთვის, ვისაც დოლარში აქვს შემოსავალი ან ევროში, სავალუტო სესხის აღება მარტივდება, რადგან ეს 300.000 ლარიანი ჭერი მათზე არ გავრცელდება. ნათია თურნავა ირწმუნება, რომ ეს გადაწყვეტილება უფრო სამართლიანია. ეროვნული ბანკი კვლავაც თანმიმდევრულია, იმიტომ რომ არის დრო გამკაცრების და არის დრო შერბილების. ეხლა დღესდღეობით ვითარება ისეთია ეკონომიკური, რომ ინფლაცია არის დაბალი მიზნობრივ მაჩვენებელთან შედარებით, საკრედიტო აქტივობა იზრდება, მაგრამ ზომიერი ტემპით იზრდება, საბანკო სისტემა ჯანსაღია და ხასიათდება კაპიტალის და ლიკვიდობის ჯანსაღი მაჩვენებლებით, აქტივების ხარისხი გაუმჯობესებულია და უმოქმედო სესხების დონეც ისტორიულად დაბალი არის და ამ ეტაპზე ჩვენ შემდგომი გამკაცრების აუცილებლობას ნამდვილად ვერ ხედავთ. პირიქით, ახლა ჩვენი საზრუნავი არის უფრო დავახალისოთ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. ჩვენი გადაწყვეტილებებით არის საკმაოდ დაბალანსებული. ერთი მხრივ ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდა, მათ შორის გარკვეული შემარბილებელი გადაწყვეტილება იგივე სამომხმარებლო სესხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ მივიღეთ, ან თუნდაც ხეჯირებასთან დაკავშირებით, რომ უცხოურ ვალუტაში შემოსავლის მქონე პირებს შეეძლოთ უცხოურ ვალუტაში აიღონ თუნდაც მცირე სესხები. აი, 400.000 ლარი მოქმედებდა ეს ზღვარი 300.000, მაგრამ ამის საპირწონედ, ვისაც ჰქონდა და აქვს შემოსავალი უცხოურ ვალუტაში და იყო მასზე შეზღუდვა, რომ 200.000 ლარამდე მცირე სესხს მხოლოდ ლარში იღებდა, ეს შეზღუდვა მოუხსენით და ეს არის სამართლიანი. ბიზნესი და საბანკო სექტორი ძალიან დიდი ალბათობით მოუწონებს ეროვნულ ბანკს ამ გადაწყვეტილებას, მით უმეტეს ბოლო კვირების განმავლობაში ნათია თურნავა რამდენჯერმე შეხვდა საქართველოს მსხვილ ბიზნესს, მათ შორის კომერციული ბანკების პირველ პირებს. საინტერესო არას ვიღებთ ჯამში. თვლის თუ არა ნათია თურნავას გუნდი ეროვნული ბანკის წინა მენეჯმენტების პოლიტიკას ნაწილობრივ მაინც, რომლის მიზანიც ლარიზაცია, ასევე გადაწყვეტილება, რომელიც ძალაში შევა შემდეგი წლიდან, რამდენად დააჩქარებს რეალურად დოლარიზაციის დონის შემცირება, როცა მეორე ხელით ვალუტაში შემოსავლის მქონე მოქალაქეებისთვის და ბიზნესებისთვის დოლარსა და ევროში სესხების აღების 200.000 ლარიანი ჭერი, რომელიც შემდეგი წლიდან 300.000-ამდე იზრდება, საერთოდ უქმდება ამ კატეგორიისთვის. მოკლედ, ვისთვის მარტივდება და ვისთვის რთულდება ვალუტაში სესხის აღება? აი, ისეთის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაპავა უპასუხებს ჩვენს კითხვებს. ის უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშვებს გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოდი პირველ რიგში შევაფასოთ ეს ორი ძირითადი გადაწყვეტილება, რაც ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა მიიღო დღეს. მთავარი კითხვა მათ შორის, რაც გამიჩნდა ეროვნულ ბანკში პრესკონფერენციაზე, თქვენს კითხავთ, ხომ არ იცვლის დროებით მაინც თუ ნაწილობრივ ეროვნული ბანკი, ასე ვთქვათ, იმ პოლიტიკას, რასაც ჰქვია ლარიზაცია?
Am gândit că tu le vei vitme, stabești le barbceba, salke sakit hiatu, ra etapam de unde cau cu etam politica, sa nu ra risis momentul de sa picrop, sac marisia cu helonurat, regulație, biscamo, ca nebit, larizații smihceva, da, prometat, ragat, adamiene, bista, banke, biscare, scoti le vei sunda miu andot, tumsa, amasruta uida, ne pot rogor să se declarire, bun, larizații politica, picrop, rocel de bada, amisi, asi tot cat, tavari, camuhatul, am gândit că trebuie să-i iau samietas la ramde. Samietas la ramde, rasietas la ridan, zhuari sa ceva. Mie ore gândesc că trebuie să halarizația bună primi arări să gătești asta de erti amusavali zerti să se teronul bankistui să is națiile gândesc că trebuie să romeli să xeba imas rom ușchoru altașim cone ușchoru altași amusavali să cone pirebma ase veședlon ușchoru altași se xeba da ase tu că tazgovuli conde zore de scăzul ti cursi din gama dinare riski imitor erti de gheu altași au că pire kit mat tuisrom cu ițule bina larșia xeba es șecmi da carco ușavali to riskeps mitumete simperiu și de sat lars, ucăm hai dau troare perioade vreo sau carte, baru sau pasur de ba, am pirul web și es, larizații smizne bistuis mire bugadat scotile bat arari, magram zogadat, logicuri gadat scotile ba, im cu tritrom, finanțul stabil Europa asta, am concretul segment, romanic sau radul sculi arari, magram, riskebi, prometa de cost, dați voi, am zogadat finanțul stabil Europa în context și es, gadat scotile ba, camerțele bulia, mi-o hai dau timisarul, larizația zera, gadat vițro context și ei leba, sapir spiro, gaulina condes. Jamshi, tu na te turnava, tu da, hlați mă uisim, ne tromisi comentarii, e supro, samartliani, ar să am nătul și izierem, tu mi sam șepa se bas, cu rispom, pe sat valuta și ak șemo sa valik, ne bez biznesi, tu mă pala kebi, at conde tu pleba, aigon, se schi valuta și mi to rohe gire bulina. Samartliani, vas tu la barakopt, raval da și cminte, raval da și mdeșe mezlos, areba se schista, ce mtuis e upro samartliani, și sam visat, magul martul evit ca da mulina bici, e saris. Mag contextul însă, anu samartlianu bat sota upro spats neba albat, vid odiru, anu țminda riske bistazgovis contextul, picrov zori gadați potile baro, mat visat sau pirovitat așași dolar și șemu sau ali, șezlu naș dolar și aigon, samă se atasam de ikneba, meti na glebitu, erti tipi se schitu meore, anu magul martulebit, raime șezgudi sarseboba, zogadat goniaru arari stori. Așa, ramdene de samartliania, me Romosat Slarši Max, Šemu Savali, Svetkot, Kidevu Pro, Šemu Zgude, Simnac, Širom, Tula Kamde Ura, Sertijat, Lars Majs, Tuvi se Shebdi, Šemic, Valuta, Šiamego, Ahla, Zrdeba, Isčeri, Sama Sieta, Samdeda, Upro Zviri Puli, Sareba, Momice, Simit Omrom, Meronuli Banki, Pikrops, Roma, Upro Damic, Sama Sieta, Upro Decina, Managementi, Rogorčanse, Politika, Amnat, Sikr, Zrdeba. Akamde, Orasia ta si zevit tu igevdit zezgs, eronuli banki ktuli dau tro, sakmari sa čkujani gavit tro, tkojnit gada gecgoi ta trao valuta și mi igevdit, a gego zezghi ehla, ez gvari a itzia sama si ata sam. Anu, vinc orasi da... Rogol ma pasez eronuli banki, mi-am Tu orasia ta zeirt, lars igevs, ukoe, tkojnit sakmari sa čkujanat, Acum de itule vodit, sa goi sa spuneam, de la eseta da garcea itule vodit, da, sa ma siata slar se ne tu ai gres, mașin și gez levat, holot, scorul alta și se schi sa reba. Am și într-o și anu, arată snehi, gulis hmobi, masrom, mi va fi o tularizație asta, traserul unui banc, prezentis mă valeu, bișem strule, bă, m-ați scoada, și am lucrat să bis armă, m-ați gândit, m-ați gândit, ia și m-ați acum scușirom, bolor am de nimeni țeli, țir de boda, dolarizații sunt maciune băli, bolor ti țeli arm, țir de boda, am itom, m-ați gata, ați scoitet, gargoului, stimule, bișem mă goita, n-a o să. Anu, e sarisis, care ați scotele, romelic, ai samartelul în context și Tartulia, Gansa Johor, am denat Samartliani Isrom, Ravas și Zuduas Gizes, tam ce mi-a zrit, e Samartliani Araris. Tumca Radpaunda, larizații în politicii contextului, am gadat scotile ba sahsna, cu samitom, picropro, în politicii scagzele ba aris, rad acam de ironul bankshi, larizații în mimartule, bitcarcoli, regulație, bistate se biscuthit, magram, Anu, tu, mokțon slarizații politica, izgadați hotele, bați unda mokțon, deci futasia ta sam de rogazardon, mașini, isit sunda, ovița nu tragați moment, ci magram tu, zogadat, cu șteba, kit hobiro, rodem de uagzele slarizații politica, zrari, snișnuli, romlis,
ქვევითაც ჩამოყვანაზე დამატებით რაღაც რეგულაციების შემოღებას უნდა თავი დავანებოთ ასე ვთქვათ, ხო? თუმცა ანუ ახსნა თვითონ მაკროეკონომიკური და რაღაც ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური ფაქტორებითაც აქვს ამ სხვარი საწევას, ხო? როდესაც შემოსავლები იზრდება, ხელმისაწვდომობა სესხებზე იზრდება და იგივე ადამიანი, ვინც 200.000 იღებდა წელს, მას შეიძლება ვთქვათ პირობითად ბოლო წელი თქვა 20%-იან ნომინალური ზრდა ქონდა, ხო, საშუალო დრო ჩავთავოთ თქვა ვიღაცის ხელფასით 20% გაიზარდა, მას ხელმისაწვდომობაც 200.000-დან გაიზარდებოდა 250-მდე ასე შემდეგ, ხო, გაიზარდა სხვა ტიპის შემოსავლების უძრავი ქონებიდან ასე შემდეგ. ამიტომ რაღაც ლოგიკა არსებობს ამ მის გაზრდაში, რაც თანხვედრაშია ლარიზაციის პოლიტიკასთან. ანუ რო შევაჯამო, ლარიზაციის პოლიტიკა ვფიქრობ რო გრძელდება, ის რომ უცხოურ ვალიტაში შემოსავლის მქონე ადამიანებმა უცხოურ ვალიტაშივე შეძლონ სესხების აღება გამართლებულია, იმიტომ რომ მათთვის რისკი არ არსებობს ამ შემთხვევაში, სავალუტო რისკი და პირიქით დოლარში რომ აქვს შემოსავალი და შენ მაიძულებ ლარში ავიღო სესხი, მანდ არის გარკვეული ასე ვთქვათ აცდენა შემოსავალსა და გასავალის ვალუტებს შორის და ამიტომ ეგ თანხვედრა თუ იქნება მნიშვნელოვანია, უბრალოდ როდესაც რაღაც სამართლიანობა განსაკუთრებით ჯამში დღევანდელი გადაწყვეტილება რომ შევაფასოთ იმ გაცხადებული პოლიტიკის გათვალისწინებით რაც აქვს ეროვნულ ბანკს არის თანმიმდევრული და ლოგიკური, განსაკუთრებით ველოდით დღეს ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ხმას, იმიტომ რომ რამდენჯერმე გადაიდო ვიცე-პრეზიდენტების წასვლის შემდეგ და დღესაც როგორც მოვიკითხეთ, სამი ვიცე-პრეზიდენტი და მხოლოდ ერთი მონაწილეობდა სკოტ კომიტეტის ხმას, ნიკოლოს გაგუ. დიახ, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს თანხვედრაში იმ პოლიტიკასთან, რომელიც მანამდე, თქვა კოპა გვენტაძის დროს, ქვეყანაში ხორციელდებოდა, ზოგადად აქცენტი ლარიზაციაზე და დედოლარიზაციის მიმართულებით გარკვეული ნაბიჯების და რეგულაციების შემოღება. საბოლოოდ, თქვენც ახსენეთ, რომ სხვა საკითხია, როდემე უნდა გაგრძელდეს ეს პოლიტიკა. თუ გაგრძელდება, აი ამ ხელოვნური, მოდი ესე ვთქვათ, ხო, მაინც ისეთი არის ინცენტივებით, სადამდე უნდა გაგრძელდეს და მიგვიყვანს თუ არა იმ მთავარ მიზნამდე, რაც არის, რომ დოლარიზაციის დონე იყოს დაბალი, იმიტომ რომ რყევები, ვთქვათ, რისკები არ წარმოქმნას ამ რყევებმა, როგორც ეკონომიკისთვის, ისე მოქალაქეებისთვის. დიახ, თქვენ დღეს ჩვენ საუბარში ახსენეთ სიიაფე, ასე ვთქვათ, ხო? ანუ როდესაც რესურსის სიიაფობაზე ვაპარაკობთ, კი, იქ გაცვლითი კურსის რისკიც უნდა გავითვალისწინოთ და ამის გადმოსახედითაც მოვახდინოთ შედარება, იგივე 4%-იანი დოლარში სესხი შეიძლება საბოლოო ჯამში უფრო ძვირად იყოს შეფასებული ვიდრე თქვა 10%-იანი ან რაღაც 8%-იანი ლარში სესხი, მარტო იმიტომ რომ პროცენტი ნაკლებია ვერ ვიტყვით რომ რაღაც უფრო იაფია, მაგრამ ეს ეროვნული ბანკის ხრიდან ეს ჩარევები ხდება არა მარტო იმიტომ რომ მართლა ყოველთვის უფრო იაფია ლარში სესხი, თუნდაც პროცენტი მაღალი იყოს და ამისკენ გვიბიძგებს, არამედ რაღაც მომენტში ხდება შეზღუდვა იმისი რომ ადამიანებმა თვითონ არ აიღონ რაღაც რისკები. ეროვნული ბანკი რაღაც მომენტში თვლის, რომ ადამიანებმა და ბანკებმა შეიძლება ზედმეტი რისკები აიღონ საკუთარ თავზე და ამან გარკვეული ასე ვთქვათ, რეალიზება მოახდინოს მომავალში, მაგრამ ამ მიმართულებით უფრო მეტად გაცხადებული და კაფიო რომ იყოს თუ რა ნიშნულისკენ მივილტვით, ჩემი აზრით უმჯობესი იქნებოდა, რომ ვიცოდეთ, რომ ძურ ჩამოვა ვთქვათ რაღაც ნიშნულზე და იქ დასტაბილურდება, იქ ჩერდებით და მეორე უკვე იმ ნიშნულზე შენარჩუნებაზე შეიძლება დღევანდელი ის мотиваცია უფრო იყო, რომ ჩამოვიდა და მეორე გაჩერდა, ასე ვთქვათ, ეს დოლარიზაციის მაჩვენებელი და გვინდა რომ დამატებით, ასე ვთქვათ, კიდე უფრო ბიძგი მივცეთ, მაგრამ აი ეს რა მომენტამდე ვაგრძელებთ ამ პოლიტიკას, ამაზე უფრო მეტი სიცხადე ჩემი აზრით. ხო, ახლა არის 55% და კრედიტების ნაწილში ლარიზაცია 45%-ზე არის შესაბამისად დოლარში. ხო, ანუ მე მიჩვენე, ნუ ფაქტია, მგონი აქ ამ ფინანსური სტაბილურობის ანგარიშიც ნახსენებია, რომ რაღაც თქვა მსგავს ქვეყნებს შევადარებთ, ჯერ კიდევ მაღალია, მაგრამ ანუ კიდევ უფრო მეტი სიცხადე არის, რასაც დაახლოებითი ნიშნული და დიაპაზონი, სად ჩერდებით და სად თქვა ახალ-ახალი ბერკეტები და ინსტრუმენტით არ ვერევით ლარიზაციის გაზრდაში, ამას გულისხმობთ, ხო? დიახ. კი ბატონო, და ვიდრე კიდევ ერთ გადაწყვეტილებას
Dar răgaz națiile anularizării spune privat xtebaru ai rotsa larim xardeba rotsa magali economicul isr. Dacă spune privat xteba isrom, adamia nebi u prometa dendobian sa putar valutas tundat uchor valutashi conde ce mesalebi. Și eliba gadat spune anul arși a uigepse sa situat u prometa magram. Răgaz aici procesi araris răgaz. Moglevadiani, un proiect zevadiani, magitor a gata să se taupro metisit schade sa bolo nișnuze, arisrat sa. Recomandarea sa, tot ce e trebuit. Da, gata, zogadim nișne bebi, ari roca, suromul cu care sunt adarept, roca, armocin de bagrafic, zet cu atroi, hlačun, iak, aris, hlavi, și adarept, prodavali, da, hlavi, armot genesc, nismagram. Prometia, să-ți fac calculul, va șeri. Dar ce trebuie să amăm, oare bolul să-ți habis natal și rați mosalul nelico, iar titlul este misiva Diana, va bagoine tati prezident obistros, așa am țel de sam procent am de imit, om rom, inflația e omul sa tot gherte, te argumente este că dres, i se da obrunda, prostul 1 noiembrie, dan, i se vizurdeba 8% am de. 8% am de o cățelat. Ramdenad, logicuri gada scoti leva iqo da drouli ke inflatsia akhla agar aris gamotsveba da tot meore mkhriv bankebit saubroben imaze rom kveqanashi da kreditebis tempi arts ise magalia sebi shefasebit normaluria da kide sheidleba ro dable chamovides tumtsa bankebis shefasebit tliuri da kreditebis tempis atqot da akhlobit 15% ar aris de akh chven tu shevkhedat ai bolo periods tu gamova clept, holotui se schebi, nici nu l-am adus prost rapid, iz rdebo, da, umeteșim tu hoași, uitre, tu cuat, tu liani și da producti, cu ekonomista, polosaris, rodesat, pirikita, se tcuat, șeicul ala este nenția, ramas gamovicu, ai gheot, cuat, se schebi, tu liani și da producti, hana partobi, șem cireba, rats, a picrebineps, eronul banks, da, logicuri, iarom, araris, asta tcuat, srda și eleba, mi-i stuis mi s-a grebi, osmagram, imdenat, sași și agararis, asta tcuat, și nameu, nu mă bis, da, credite, barats, ertis hru, logicuri, droaris, am gândat tcuat, elebis mi s-a grebat, magram, akats, anurodesat, riskebze, sau vrut, ho, poilor, tam, ho, vitro, ismagal, economicul, risrda, romel, spolo, period, și guaux, araris, gradida, arșen, arșun, debaș, am degit, lebis, ganul, obași, da, imigive, geopoliticuri, Ucraina și Rusetii sunt miste, sunt factorii din Gamul din Arșeleban, condes carcovile, nici nu au riscuri să hitu am bobamas, economicuri, mergau pe bimul molși, rați, tau ischri, mă hoare bine, viscă, da, ti sunt un arubazeț, ca o lene sahne, sami to, titkos logicuri, iar roca, oela peri carga, dar ima și șemo, i romagram, es, oela peri imdenat carga, dar iți minde economicuri, ma ce nu bine, bine, trei sro, și sami se riski, uardeni, suprom, magali. Și ei leba, sore, de sari sro, cu adot, s-l-am de avide, da, sari, tu dar mă ix, n-am agalit, mi toro, ingi, eu sam clienul bazero se dau runde, ta nu ra problema, tu mei da banchi, ta hto vitro, uzrumul copis care și au ieșit hotelianii să eschi, tu bancii tu lisi romesc acmarisat. Înțelegeri mă cumare belivaru, am cec debat cu at uzurul o pază, dar am trebuit harcebi scăzut, am interes uzurul o copișcă deba, concretul harcebtan arista ca și debu. E bătuna. La ce vom tava risc? Eps să finanțo sectoris, serun mă bank mă cu gamă cu facem finanțuri stabilor obisangari și să cum ad vrtelia da. Ziritadi accentebi da ziritadi riskebi sul 4 mtavari riski arats dasatsqeshi tsavikitkha tumtsa esti qolaze skot tavari da skot tsitla da agneshnuli riski aris ruset ukrainis omis gakhangzilobisa da geopolitikuri konfliktis shesadzlo eskalatsiis riskebi rogor tavari riski finansuri stabilurobistvis albat rtulia ar davetankhmot magra chemi kitkva aris tkot garda imisa rom es aris riski ra sheudlia eronul banks tavisi mimartulebit ან თუნდაც თავრობისთვის რეკომენდაციების სახით, რომ დღეს შევხედოთ ამ რისკებს, რა თქმა უნდა, ესკალაციაზე ჩვენ გავლენას ვერ მოვახდეთ, მაგრამ ჩვენი ეკონომიკა, ფინანსური სექტორი, ასე ვთქვათ, რა ჯავშნებით. დიახ, ამ მიმართულებით ალბათ ეროვნულ ბანკსაც დაუბრუნდეთ, მაგრამ იგივე ზოგადად თავრობის კონტექსტში მნიშვნელოვანია, რომ ეს პერიოდი, როდესაც მაღალი საგადასახადო შემოსავლებია, მაღალი ეკონომიკური აქტივობა, გამოვიყენოთ იმისთვის, რომ უფრო მეტად კიდევ უფრო მეტი ფისკალური დისციპლინა გამოიჩინოთ და იგივე თქვა ბიუჯეტის დეფიციტის მაჩვენებლები, ვალის მაჩვენებლები და ზოგადად მაკროეკონომიკური პარამეტრები კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ის რისკი, რომელზეც ეროვნული ბანკი საუბრობს, მატერიალის და კიდევ უფრო მომზადებული შეხვდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ პერიოდი, როდესაც იგივე თქვა ლიანიში და პროდუქტთან სახელმწიფო ვალის თანაფარდობა უცბად ახტა კურსის გაუფასურების გამო 60%-ზე, მე ასევე ჩვენ და საბედნიეროდ ასევე დიწევა კურსის გამოყარების გამო ისევ ჩამოხდა
40%-ზე, მაგრამ აქედან გაკვეთილი ის არის, რომ თუნდაც რაღაც დღეს ხანმშვიდად იმდენად მოწყვლადი ვართ საგარეო ფაქტორების და აქედან გამომდინარე გაცვლითი კურსის მერყეობების, რომ რაც უფრო ასე ვთქვათ მეტი დისციპლინით და უფრო მეტად სტაბილური პარამეტრებით შეხვდებით, მით უფრო ასე ვთქვათ სიფრთხილეს თავი არ სტკივა შეგვიძლია მაგ კონტექსტში ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ისედაც სახელმწიფო მოსავლები მნიშვნელოვნად იზრდება, თუ რამე პროგრამების განხორციელება შეუძლია სრულიად სახელმწიფო დიდწილად აქვს შემოსავალი, მაგრამ მნიშვნელოვანია დამატებითი შემოსავალი კი ვალის შესამცირებლად გამოვიყენოთ და უფრო მეტად გავზარდოთ ასე ვთქვათ ეფექტიანობა სახელმწიფო დანახარჯებში. იგივე ვთქვათ სახელმწიფო საწარმოებს როცა საუბრობთ, იქ შეიძლება დამატებით ასე ვთქვათ წმინდა კორპორატიული და რაღაც ეკონომიკური მიზანშეწონილობის მეტად შეტანა, რომ იქიდან მომდინარე რისკები შევამციროთ, იმიტომ რომ იგივე თქვა სოფლიო ბანკს ქონდა დღეს ერთ-ერთი თავისი ანგარიშის პრეზენტაცია და იქაც სწორედ სახელმწიფო საწარმოებთან დაკავშირებული რისკები იყო ნახსენები ერთ-ერთ მნიშვნელოვნად და ეს მიმართულებაც აშკარად ეს რაღაც სახეზე დევს, მათ შორის IMF-ი, სოფლიო ბანკიც დიდი ხანია უკვე ასე ვთქვათ ხარს გუჭერს, რომ ეს რეფორმა დავნერგოთ, როგორც ჩანს ფინანს სამინისტროს უჭერს ამას, მაგრამ მაინც ცოტა დროში დოკუმენტებში წერია, რომ ბევრ რაღაცა კვაზია, რეფორმა საჭირო, მაგრამ აი პრაქტიკაში. დიახ, ანუ სახელმწიფო იმის თქმა, რომ ეს რეფორმა თუ ინერგება, საკმაოდ ნელი ტემპებით ინერგება და ამ მიმართულებით შესაძლებელია დამატებითი ასე ვთქვათ ნაბიჯების გადატანა. რაც შეეხება ეროვნულ ბანკს, ნაწილობრივ ის აკეთებს რას, რომ იგივე მონეტარული პოლიტიკა როცა მნიშვნელოვნად გაამკაცრა. მიუხედავად ისა, რომ ინფლაცია ძალიან დაბალ მაჩვენებელზე არის ჩამოსული, ეტაპობრივად გამოდის ამ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან. ხო, იგივე თქვათ ფისკალურ ფინანსური სტაბილურობის კონტექსტშიც რაღაც ხედავთ, რომ ერთბაშად რაღაცების ცვლილება არ მოხდა და რაღაც თანმიმდევრული გადაწყვეტილება მიიღება. ამიტომ ალბათ ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეს რისკი ქვესმოდეს და მისი მატერიალიზმის შემთხვევაში იმდენად დიდი რისკია, რომ მაგამდე მისასვლელად ალბათ ძალიან ფრთხილი ნაბიჯები უნდა გადავდგათ და იგივე თქვათ ინფლაცია აღარ არის და სხვადასხვა გავანახეროთ მონეტარული არც ვამბობრო ეს განიხილება, მაგრამ ან აი ეს რაღაც ნელი ტემპებით გამოსვლა გამკაცრებული როგორც მონეტარული ასევე ფინანსური სტაბილურობის კონტექსტში არსებული პოლიტიკიდან ალბათ არის რაც ეროვნულ ბანკმა უნდა იყოს გადაწყვეტილი. რამდენ მნიშვნელოვანია ამისთვის და მით უმეტეს გამოწვევები არ გველევა ეროვნული ბანკის მენეჯმენტი სამთავრობო საბჭო იყოს სათანადოდ როგორც რაოდენობრივად ისე კომპეტენციის და პროფესიონალიზმის ნაწილში დაკომპლექტებული და ამ მხრივ რამდენად არის სერიოზული გამოწვევა ის რომ დღეს ფაქტობრივად ვიცე-პრეზიდენტები აღარ ხავს ეროვნულ ბანკს ყოველ შემთხვევაში ძალიან მოქმედ და მუშა მდგომარეობაში და არის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ნაწილი. დიახ, ესე იგი ის კონკრეტული რისკი და ნაწილობრივ მატერიალიზებული რაც იყო ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით არის ალბათ ეროვნული ბანკის და ზოგადად ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე უბრალოდ სხვა გამოწვევებიც ქვეყანაში იმდენი გვაქვს რომ მიჭირს თქმა რომ ეს რაღაც თავარი გამოწვევაა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გვაქვს კონკრეტული შემთხვევა, როდესაც იგივე IMF-ის სხვების გაფრთხილებებს არ დაუჯერეთ და მივიღეთ გადაწყვეტილებები არაერთხელ არამედ რამოდენიმეჯერ, რომელიც კონკრეტულ კითხვის ნიშნებს აჩენს ეროვნული ბანკის როგორც ინსტიტუტის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, მათ შორის ვიცე-პრეზიდენტების წასვლაც გარკვეულწილად ამაზე პასუხი იყო ცალსახა ამ დამოუკიდებლობის. სა რეპუტაცია ისეთი რამეა, რომლის დაზიანება მარტივად შეიძლება, მაგრამ აღდგენას ძალიან დიდი დრო ჭირდება და ამიტომ ყოველი შემდგომი გადაწყვეტილება ძალიან შეთანხმებულად საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკებით ინსტიტუტის დამოუკიდებლობაზე ორიენტირებულად უნდა იქნას მიღებული. ხა რამდენად ამისი რესურსი არსებობს იმ საბჭოს შემადგენლობაში იქნება თუ ამის თქმა დღეს ძალიან რთულია, ანუ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია ამ მიმართულებით, ამიტომ დამოუკიდებლობა ეროვნული ბანკის ძალიან კრიტიკულია. ეს დამოუკიდებლობა მათ შორის გადაითარგმნება ზოგადად ქვეყნის მაკროეკონომიკური პოლიტიკის მიმართნდობის ნდობაში, რაც თავის მხრივ აი რაც არ უნდა შევაფასოთ რაღაც კონკრეტული სექტორული პოლიტიკები თუ არ ვიცი რაღაც თემები საქართველოში, ერთ-ერთი გამორჩეული რითიც ვიყავით იყო ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა, რაც ნაწილობრივ შეირყა და მნიშვნელოვანია, რომ ეს ნდობა თანმიმდევრულად აღდგეს, რაც აი დღევანდელი გადმოსახედიდან ძალიან მიჭირს თქმა, როგორ შეიძლება ეს, რომ მალე გაკეთდეს, რთულია უბრალოდ
რაღაც კონკრეტული გამოწვევები, რაც იყო ერთი კონკრეტული გამოწვევა, რასაც ძალიან ცუდად უპასუხეთ. ესეთი გამოწვევების დროს მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რაც არის გამართლებული, სამართლიანი, პასუხობს რეკომენდაციებს და როგორც მაგალითისთვის ევროკავშირის რაღაც რჩევებს არაფრად ვაგდებთ ხოლმე შემთხვევებში, იგივე მასში ურთიერთობაში არ გადავიზარდოთ, იგივე ვთქვათ IMF-თან თუ სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. სავალუტო ფონდის პროგრამა, ვიცით რომ არის შეჩერებული, ნათია თურნავას დღესაც ვკითხეთ რა ხდება და ის იმეც გამოთქვამს, რომ სწრაფად აღდგება, მუშაობა დაწყებულია, თუმცა როცა ვკითხეთ კონკრეტულად თუ იქნება ერთ-ერთი დათქმა პროგრამის განახლების, მაგალითად იმ ეგრეთ წოდებული საგამონაკლისო ბრძანების გაუქმება, რომლის გამო შეშფოთ და სავალუტო ფონდი, მან არ გაქცა კონკრეტული პასუხი და დღესაც იგვეს არწმუნებოდა და გვარწმუნებდა, რომ ეროვნული ბანკისთვის არ აქვს მნიშვნელობა სახელებს და გვარებს, უბრალოდ სანქციების შემთხვევაში საქართველო დაიცავს თავის მოქალაქეებს. ეგ თქვენ ახსენეთ, რომ არ ვიცი რა უნდა გააკეთოს, რომ აი ეს შელახული რეპუტაციანობა აღდგეს. შეიძლება ვთქვათ, ერთ-ერთი ტესტი იყოს ისიც, რომ თუ დათქმა იქნება სავალუტო ფონდიზე, ჩვენ შეგვეშალა ხომ რაღაც, რადგან პროგრამა გაჩერდა, რომ აი ამ ბრძანების გაუქმება, მათ შორის გაუქმდეს ეს ბრძანებაც, იმიტომ რომ როგორც ერთი ყოფილი ფინანსამინისტრი ამბობდა, სავალუტო ფონდი უწესებს ქვეყანას ჩარჩოს და ჩვენ ერთ ქვეყანას ჭირდება მსგავსი ჩარჩოები, ხო? დიახ, მე მოლოდინი, რომ IMF-ისგან ამ კონკრეტული ბრძანების გაუქმება იქნება ერთ-ერთი თქმა, ეს მოლოდინი არ მაქვს, მაგრამ ნებისმიერი რეკომენდაცია და არ მაქვს მოლოდინი, რომ IMF-ის რეკომენდაციები იყოს რაღაც კონტექსტიდან ამოვარდნილი, რაღაც ასე შემდეგ. ნებისმიერი პირობა, რომელსაც IMF-ი თავის პროგრამას განახლების კონტექსტში დადებს, ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს პირობები შევასრულოთ. ანუ აქ ორი აზრი, ჩემი აზრით, არ უნდა არსებობდეს და ცალკე, ნუ IMF-იც ზოგადად საკმაოდ ფრთხილი ინსტიტუტია, ძალიან თუ არ გავაბრაზებთ მნიშვნელოვანი, კი, ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობა გვაქვს და ქვეყნის მომავლიდან, მომავლის გადმოსახედიდან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ეტაპი რაღაცნაირად გადავიაროთ და ვიფიქროთ, ოღონდ მერე უკვე არა რაღაც მოკლევადიანად 6 თვეში რაღაცების შესრულებაზე, არამედ სისტემურად მიუდგეთ იმას, რომ IMF-ის რეკომენდაციები არის, არასოდეს რაღაცა ზედმეტს არ ითხოვს და თუ რაღაცა ზედმეტია, იმას უფრო რეკომენდაციის სახე აქვს ხოლმე, როგორც შეიძლება რაღაც გადასახადებთან იყოს ხოლმე რეკომენდაციები, სადაც ამბობს, რომ თუ გაიზრდება რაღაცები, პრობლემას ვერ ხედავს, მაგრამ არ არის ხოლმე რაღაცების წინაპირობა, ხო? წინაპირობები რაც არის, არის ისეთი საკითხები, რომელიც მათ შორის საქართველოსშიც წესით შეთანხმებულია ხოლმე, რომ წინ გადადგმული ნაბიჯები, ამიტომ არის სხვა ქვეყნები, სადაც ხო IMF რაღაც ხშირად შეიძლება მტრად იყოს ხოლმე წარმოჩენილი, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ეს განცდა არც არსებობს და მათ შორის სწორედ აი ამ თანამშრომლობაზე იყო აგებული, რაც იმედი მაქვს, რომ აღდგება და იმიტომ რომ რაღაც დამატებითი რისკების შექმნა ამ პროგრამასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი დარტყმა იქნება საქართველოს მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვის. ნამდვილად და თან IMF-ის პროგრამის შეჩერება არ არის მარტო IMF-ის პროგრამის შეჩერება, ხო? ცხადია, კი. ინტერვიუს ბოლოს ჩემ ტრადიციული კითხვა, რა გჭირდება საქართველოს გრადი განვითარებისთვის? ჩვენ ვახსენეთ ძალიან მოკლე დროს მაკროეკონომიკაზე ბევრი არ გვისაუბრია, მაინც ეს ორნიშნა ზრდა გვქონდა ეს ორი წელი, მაგრამ შემდეგი წლიდან 5.2% ზრდა გვექნება და რაღაც 5%-იან რაღაცებზე გადავდივართ და ხედავთ, რომ ეს ზრდა იყო მაინც თქვით რა გჭირდება და ევროპაში გჭირდება მალე. მივდივართ. ხო. Ну, ჩვენ კი მივდივართ, მაგრამ მივალთ თვითონ ვნახოთ. შესაბამისად, ანუ ალბათ ეგ არის ყველაზე მთავარი საკითხი დღეს საქართველოსთვის, რა მიმართულებითაც სამსახარო ქვეყანა და საქართველოს თავრობა არ დგამს საკმარის ნაბიჯებს ამართულებს, მაგრამ ეს არის ალბათ და უფრო შედარებით უფრო რაღაც კონკრეტულ კონტექსში არის კონკრეტული რეფორმები, რომელიც ჩარჩო შექმნილია, შედგენილია, ხედვა არსებობს და ამ რეფორმების შედარებით უფრო სწრაფი განხორციელება, ვიდრე
Ai gîbe să aștept să tărmăm pe zvâcșe netho reforma am imartule bici să tălăm pe lichașe cu economicul context al scăutstet, da, scuam imartule bici să amartlo scanatle bas și unde ganu reforma bici scan puțile bari scriticule, s-o gădat tabruneba cu gana și bici scan stisro, aris reformatorul cu gana da, arvart mindopili ragaz muclevati ani merge obebit mihzeul magal economicul risc dismaci nevelmiți aramit pro ambiție cu acro, es gădat itarno suprometat întrebată asta pe bursă și așa și mă mălși. Certele, da, sunt de sus, am căpătă și. Cât cu snișneps? Beuric cu snișenie. Beuric cu snișenie. Albert, mai îți va să ne trăiești. Ai să-i mi-o divert, da. Arcians rom, Irtiana, mi-o divert, i-kit să-i trăiești, gândeți asta, da, albert, ai am. Micii moci boi pstara gat pietruș nici nepstrat sarcevab, să amas sunda taisva certele, am certele vindasu am salvat egari, ce ni uahlo este mamaulis, caori pietruș nici. Avut oala mocala, cam ce ani trele certele sunda dausat, madlova Georg, cât cani droistuș, certele trei sami dasule bulea, ce ani pietruș pas chobdam, aici este campania economistem Georgi Papa, vam mehualam, da cam știu băt.